უერთდება უკვე როგორც დაკვირდით თაკო ჩხეიძე რუბრიკით შენი დრო თუ რა თემაზე ვისაუბრებთ დღეს ვინ იქნება თაკოს სტუმარი ამას თვითონ რუბრიკის ავტორი მოგვახსენებს თაკო დილამშვიდობისა გელოდებით დილამშვიდობით თაკო დილამშვიდობით დღეს ვიცით რომ მარტო არ ხარ დღეს მარტო არ ვარ დღეს მოვედი დიდი ექსკლუზივით თქვა აჰა და მინდა გაგიზიაროთ, გავუზიაროთ ჩემს მაყურებელს, ესეთი ექსკლუზივი წამოვიღე ჟურნალ ნარგისის ახალი ნომერი, რომელიც ეხლა გამოვიდა და ყავს არაჩვეულებრივი ულამაზესი გოგო ყდაზე, ეს არის თაკო ნაცვლიშვილი და დღეს იქნებიან ჩემი სტუმრები თაკო და პროექტის ავტორი დათა ალექსეევი, გთხოვთ შემოგძანდეთ. აჰა. ჟურნალის ალკე ჟურნალად, ფოტო ცალკე ჟურნალად და თავად ფოტო ცალკე ფოტო. ესე თქვა კულუარულ და როგორ მიმდინარეობდა ამ ადამიანებს. დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ თაკო დათა. შეიძლება მე თან დავაყოლი რომ პირველში თაკოს მიგულოთ სანამ გადავალ. სანამ გადავალ მთავარ თემაზე, პირველ რიგში მოგილოცავთ, მეც შევერთდები ბუნებრივი მოლოდინს. უამაზესი ქორწილი ქონდა, რაღაც რომაული ქორწილი და საოცარი ესთეტიკა ტრიალებდა, რაც ნახეთ, მინდა დიდი ბედნიერება გისურვო. და უერთდებით და მოდი სანამ ჩვენ მთავარ თემაზე გადავალთ, აუცილებლად მინდა გკითხო უამაზესი კაბის თემა, როგორც ვიცი, ვერავანგის კაბა კეთსა და როგორი იყო კაბის შერჩევის პროცესი? ერთ-ერთი მილანის ეს გადაღებების პროცესში ვიყავი და ჩემმა მეგობრებმა წამოწავიდეთ კაბები დავათვალიეროთ. თან უკვე ხელი ნათხოვნი ქონდა და მემზადებოდით ქორწილისთვის და მივედით ვერავანგის მაღაზიაში, მილანში და შესაძლოა პირველივე კაბა იყო, რომელიც ჩავიცვიდა პირველივე მომეწონა და ისე მომეწონა, რომ სხვები რასაც ვიცვამდი, არც ერთი აღარ ან თითქოს არ მიხდებოდა ისე როგორც ეს კაბა და ბოლოს გადავწყვიტე რომ დაინახე უკვე შე ყველაფერი გიხდება. ხა მართლა ისეთი ლამაზი ხარ რომ თან არ მიყვარს რაღაც ფუშფუშა კაბები და ზედმეტად სადა კაბა და ძალიან გიხდებოდა და ძალიან მოუხდა ამ გარემოს არა დათა და მოდი გადავიდეთ უშუალოდ ჩვენი არაჩვეულებრივი აი ამ გადაღების თემაზე. როგორი იყო გადაღება? ფანტასტიკურად ჩაიარა გადაღება. აი მიდის ეკრანზე ფოტოები აი ამ უამრავი გადაღებიდან. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს გარეკანი, იმიტომ რომ თაკოსთან მიწევდა თანამშრომლობა და ურთიერთობა. ეს იყო ჩემთვის ფანტასტიკური გამოცდილება. ის საერთაშორისო დონე და სტანდარტები, ანუ რომელიც აქვს თაკოს, ეს გამოცდილება ჩვენს თავსა ძალიან დაეხმარა ესეთი შედეგის დადებაში და თვითონ კულუარები საინტერესო ჰქონდა, თვითონ ბექსტეიჯის მომენტებიც და ვიდეო ფოტო გადაღება მთელი პროდაქშენი, ვფიქრობ საინტერესო ძალიან კარგი და არ შემიძლია რომ არ აღნიშნო ფოტოგრაფი, შოთი გოთოშია ვინც გადაიღო და ვიდეოგრაფი ლევან შავდე ულამაზესი ვიდეოებიც არის ამ გადაღებიდან. თაკო შენ ძალიან ცნობილ ბრენდებთან გითანამშრომლია, ძალიან დიდ პროდაქშენებში მიგიღია მონაწილეობა. მაინც აი ნარგისის გუნთან თანამშრომლობას როგორ გამოყო, როგორ გაიხალწიქრავდი ზუსტად მაგას რომ იმდენად პროფესიონალური გარემო დამხვდა და იმდენად თანამშრომლობა მქონდა ნია შოთაკოთოშიასთან მანამდე და ძალიან კომფორტულად ვიგრძენი თავი და მართლა ისაოცარი კი ნამდვილად და გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან მეგობრულები, ნუ ყველა ძალიან შემიყვარდა დათა და მართლა ძალიან კარგი შედეგი დაიდო ფოტოები რომ ნახე, მართლა ძალიან მომეწონა. კი, აი საერთაშორისო დონის ფოტოები. აი ძრა ერთმეს გამოვყოფ, მეც ვესწრებოდი ამ გადაღებას და ჩემი დაბეჭდილება მიდა თაკოზე გაგიზიაროთ რომ გარდა იმისა რომ ნუ ულამაზესია და ყველა ხედავს საოცრად თავდაბალია ესეთი უშუალოა აი მუშაობის პროცესშიც რომ თაკო აი მე პირველად მოვხვდი ესეთ სამუშაო გარემოში შენ თან და ვიზუალისტთა ხასიათის სინთეზი დიდი კომპლიმენტი შენ ამისთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ქორწილზე ისაუბრა თავის დროზე და უცებო მივედიო კაბა ჩავეციო და მე სხვა არც ერთი არ მომწონდა არა და ჩვენ მოდივართ გვესმის ხოლმე იგივე ამ რუბრიკაში რომ რაღაცა დიდი რუტინაა ყოველდღიურობა ქალისთვის და განსაკუთრებით ქორწილისთვის გვეგონა რომ რაღაც სასწაულებს მო
მოყვებოდა და წამაკივად გადაუწყვეტია. რამდენად მნიშვნელოვანი, აი, განსაკუთრებით, ოდესაც ამ სფეროში ხარ, სამოდელოში, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია მოძებნო კავა, რომელი გინდა, რომელი ფერის გინდა. იმიტომ რომ სულ ქორწილებში როცა ვარ ხოლმე, ჩვენ პატარძალი უკვე გამზადებული მოგწონს, მაგრამ იმის იქე თუ ამ რამდენად. ხო, აი, მოძებნა თვითონაი შერჩევა. ხო, ძალიან ხოლმე, თან მეც ძალიან მიჭირს გადაწყვეტილებების მიღება და ვარ სასწორი ზოდიაქოდი და სულ აი ხან ერთი მინდა ხან მეორე, მაგრამ იმდენად გამოსტირება მაქვს უკვე ამ მოდისფეროში და იმდენად ყველანაირი კაბა მცმია, რომ როგორც კი ჩავიცვი, ანუ ისე მომიხდა თვითონ მდგომა ყველაფერი, რომ ვიცოდი, რომ ანუ ეს მოდით თაკოს ეკითხოთ აუცილებლად, რა ხდება დღევანდელ დღეს შენს კარიერაში? ყველას რა თქმა უნდა ეს აინტერესებს და მოდი გაგვიმხილე. მეტონა, აი ხა ვაპირებ მილანში წასვლას. Next-ი არის ჩემი სააგენტო და იქ მივდივარ ერთი თვით, შემდეგ ლონდონში მაგ დაგეგმილი წასვლა სექტემბრიდან და ანუ გაქვს რაღაცა პროექტები და შენ ხები გადაღებები ჟურნალების და ბრენდების. და პირად კარიერაში სიახლე გაქვს? კი, ჩემი ბიზნესი სადღაც ერთი წლის წინ დავიწყე და საკმაოდ კარგად მიდის, უცხოეთ მაყურებელს. მე მაქვს ეკომეგობრული საცვლების ბრენდი შეიდიში, რომელიც თავიდან ბოლომდე ემსახურება ეკომეგობრულ მოდას და ზოგადად წარმოებას. შენ მილანში დაამთავრე, ხო? კი, მილანში ვსწავლობდი მოდის მენეჯმენტზე. და როდესაც დაამთავრე, მინდოდა რომ ჩემი რაღაც გამეკეთებინა და ყოველთვის მქონდა ასე ვთქვათ, ანუ გატაცება საცვლების და თან საქართველოში ქართული თეთრეული არ გვაქვს და კარგი სიახლე გაქვს, წარმატებებს გისურვებ. ერთი კითხვა მაქვს, ეკომეგობრული საცვლები რას ნიშნავს? ანუ ჩვენ ვიყენებთ გადამუშავებულ ქსოვილებს და ასევე ნარჩენ ქსოვილებს მოდის სახლებისგან. ანუ ადრე მოდის სახლები წვავდნენ ამ ნარჩენ ნაჭრებს და ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნაჭრები. Что случилось? ერთი თემა მივუძღვენით ეკო. კი, ვისაუბრეთ ამაზე, რამდენი ტონა ტანსაცმელი იყრება და აბიბა. დღევანდელ დღეს ძალიან აქტუალურია და აი თაკო შექმნას ასევე მოდის, როდესაც ვწავლობთ მოდის მენეჯმენტზე, ასევე ვისწავლე მოდის განვითარების მიმართულებითაც და ძალიან გამიტაცა ამ თემამ და როდესაც გადავწყვეტე ბრენდის ჩამოყალიბება, პირველი რაც მინდოდა გამეთვალისწინებინა, ის იყო ეთიკური და აი ეკომეგობრული წარმოება და შესაბამისად მოვიძიე სხვადასხვა ასე ვთქვათ მოდის სახლების ნარჩენი ნაჭრები და ერთ-ერთი არის LVMH-ი, ჩვენი პარტნიორი, რომელიც გვაწვდის ამ ნარჩენ ნაჭრებს და შემდეგ აქედან ვქმნით კასკოლა. აქ მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ დღეს იმედის დღეში ზუსტად ეკომეგობრულ წარმოებაზე და ეკომეგობრულ მოდაზე იქნება ვრცელი სიუჟეტი და დისკუსია თიკო ფეიქშულის რუბრიკაში და ასე რომ ეს თემა გაგრძელდება. ეს თემა გაგრძელდება. დათა, მოდი დავუბრუნდეთ აი ნარგისის გეგმებს, ნარგისის გუნდს, ვიცი რომ ფართოვდება, როგორც დიჯიტალ პლატფორმა თავისი ინსტაგრამით, თავისი ჟურნალით, რა გეგმები აქვს ნარგის და მეც ერთ-ერთი მონაწილე ვარ ამ ყოველფრის და მეამაყება. შენ თაკო, ამდენი უნიკალური შესაძლებლობებისთვის მე დღეს ამაყივა რომ გითხრათ, რომ წარმოადგენთ ნარგისის სახით ნომერ პირველ მოდის პლატფორმა საქართველოში, როგორც პრინცის ონლაინს და მოგეხსენებათ პრინტის მიმართულება არც თუ ისე მარტივია დღეს დღეობით. აი ეს მინდოდა მეკითხოს, როგორ მოახერხეთ, რომ ამ სიტუაციაში, როცა არ არის მარტივი ჟურნალისტვის არსებობა, შექმნით ასეთი მაღალი ხარისხის და მოდის პლატფორმა. ონლაინ პლატფორმა ჩვენ დავამატეთ პანდემიის პერიოდში. და მე მახსოვს ერთ-ერთი ფრაგმენტი მახსენდება, როცა ეს პანდემია მოგვიცვა ცოტა, სევდიანი ვიყავით და ოღონდ არ წვეტით მუშაობას, თაკო მითხრა ესეთი რაღაც, რომ როცა შემატყო, ესეც მენეჯერის ერთ-ერთი მიდგომა თანამშრომელთან, რომ მითხრა ესეთი რაღაც, რომ არ უნდა ვიყოთ არასდროს უძრაოდ, უნდა ვიყოთ მუდმივად მოძრაობაში და ყველაფერი იქნება ისე, როგორც გვინდა ჩვენ. მოძრაობა, ყველაფერი მოძრაობა, ილია ჭავჭავაძემაც ის დაგვიგა. და მაშინ შეიქმნა ჩვენი ონლაინ პლატფორმა და საკმაოდ წარმატებული გახდა. უამრავი რუბრიკები გვაქვს დამატებული, ჩვენ თქვენთან ვიყავით თბილისის ქუჩის სტილით მოსული, უახლოეს პერიოდში ხილავთ ბათუმის ქუჩის სტილსაც და ასევე საქართველოსშიც, მხოლოდ საქართველოსშიც არ შემოვიფარგლებდით ხოლმე, პარიზიდანაც ხილავთ, ამასაც დავაანონსებ თქვენთან უახლოეს პერიოდში ქუჩის სტილსაც. ძალიან მიხარია. თაკო, რადგან ჩემი რუბრიკის სახელი წოდება შენი დრო. როგორია შენი დრო დღის განმავლობაში? რამდენ ხას უთმობ შენ თავს დროს და აი როგორ ატარებ? სულ თელ ჩემ დროს ჩემ თავს.
ძალიან ბევრი დეტალი არის. კი, კი, აუცილებელია, რომ შენ თვითონ უნდა იყოს ჩართული, თუ გინდა რომ იყოს წარმატებული ბრენდი. მე საკუთარი გამოცდილებიდან ვიცი. თაკო, როგორ ისვენებ? მისვენებ შაბათკვირას, ისვენებ ხოლმე, მიყვარს ძალიან ქალაქგარეთ გასვლა მეგობრებთან ერთად. კი ბატონო. და ეხა ზაფხული მოდის და მედია რომ მალე კიდე ეხა მილანში მივდივარ, უბრალოდ დასასვენებლად არ მივდივარ, მაგრამ აი აგვისტოსკენ მინდა რომ სადმე წავიდა ერთი კვირით ზღვაზე და დავისვენო. დაისვენო. ბუნებაში ისვენებ, ანუ კარგად. ბუნებაში. საინტერესო იქნება თაკო ნაცვლიშვილისგან თანამედროვე ტენდენციების შესახებ რჩევები. აი ეს ზაფხული, როგორ უნდა ჩავიცვათ, რომ ვიყოთ მოდურები, არ დავხარჯოთ ბევრი, აი ეს რჩევები რომ მოგცეთ. ალბათ ყველაზე კარგი რჩევა ჩემგან ამ შემთხვევაში ის იქნება და ლოგიკური, რომ უნდა ასე ვთქვათ, ბიშოპინგოთ ეკომეგობრულად. ჯერჯერობით მხოლოდ ტუსები გვაქვს ეკომეგობრული საქართველოში, როგორც მოხდა, ესე გაგვიჭერდება პლატფორმები, სადაც შეგიძლიათ მეორადი ნივთები ძენა და ბიუჯეტურიც არის და თან ვფრთხილდებით გარემოს, ამიტომ კი და აი ბევრი ამ ნომერში ბევრი რჩევები არის. რა ჩავიცვათ ამ სეზონზე, თავს როგორ მოვაროთ, უკვე გაყიდვაში არის ეს ნომერი და სხვა ძალიან კარგი უფად არის ტრენდების რა ჩავიცვა, როგორ რაღაცა და სტილისტებისგანაც რჩევები ეს ხო გადაცემები განებივრებული ასეთი სტუმრი და ესე მარტივადაც არ დავემში და დავწურთოთ პატარა. ჩვენ მაგალითად თაკო მოგიყვა ძალიან ბევრჯერ, აი თბილისური მოდის, ქუჩის მოდის შესახებ, ბათუმის მოდა იქნებაო შემდეგო და ასე შემდეგ. აი გვითხარი, აი განსხვავებები, მაგალითად მილანის ქუჩის ჩაცმულობა თბილისში განსხვავდება, რამე საერთო გვაქვს თუ არა, ტენდენციებს მიყვებით თუ არა? სხვადასხვაის ბევრი ჩემი უცხოელი მეგობარი რო ჩამოდის ხოლმე მოდის სფეროდან, სულ აღნიშნავს რომ რა კარგად ისვავენ თბილისში, ხო. იმდენად უკვე გლობალიზაცია არის ამ სოციალური მედიების გამო, რომ ეს ტენდენციები უკვე ყველასთვის ერთი გახდა რა. და ამიტომ ძალიან დიდი მსგავსება არის, აი თუნდაც როგორც მილანში იცვავენ, საქართველოში აი ხშირად ხდება ხოლმე მსგავსი სტილის სამოსი, იმიტომ რომ მიყვებიან ასე ვთქვათ რეალურად ერთ ტენდენციას, რომელიც მოდისახლები აწესებენ. შესაბამისად, ნუ რა თქმა უნდა, არის პატარ-პატარა განსხვავებები, მაგალითად ამერიკაში უფრო თამამი ჩაცმულობით არის, უფრო კონსერვატორული ჩვენთან. ჩვენთან უფრო ხო, მაინც არის ეს. ჩვენი სტილი ყოველთვის გამორჩეული იყო და მიხარია და ვამაყობთ ამითი და სხვათა შორის ეს old money მიმართულება, რაც არის იტალიური ნარატივი საქართველოში ძალიან იტალიური მოდა ძალიან გავს. სხვათა შორის ჩვენ ედიტორიალშიც ეს სტილისტიკის მომენტი აი ამ ფოტოზეც მაგალითად გათვალისწინებულია და ჩემდროულ ჩაცმულობაშიც old money style. ეს არის იტალიური, ცოტა ფრანგული, ძალიან საინტერესო მიმართულება არის. ანუ მინიმალისტური სტილისა და ლაქშერი რაღაცების სინთეზი არის და შედეგად ძალიან საინტერესოა. და სხვათა შორის მინდა ისიც ვთქვა, რომ ანუ ნებისმიერი ადამიანი მარტივად შეძლებს ააწყოს მსგავსი მიმართულებით ჩაცმულობა და იგრძნოს თავი ფანტასტიკურად და მოდურად. თაკო, ვიცი, ახლა ალბათ ძალიან ბევრი მოდელი გიყურებს და ზოგადად ძალიან ბევრი მოდელის აიკონი ხარ, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს მოწონხარ და შენი რჩევა რა იქნება დამწყებ მოდელებისთვის? აი რას ურჩევ შენ? საკმაოდ უკვე დიდი გზა გაიარე, წარმატებული გზა გაიარე და რას ურჩევ? პირველ რიგში ურჩევ რომ იყვნენ ძალიან თავდაჯერებულები. თავდაჯერებულობა მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა იყვნენ ძალიან მეგობრულები, კარგი ხასიათის, არასდროს არ უნდა იწუწუნონ და ყველაფერზე უნდა დათანხმდნენ, რაც ასე ვთქვათ, რასაც შეესთავაზებ, იმიტომ რომ მეც მგონია, რომ არ აქვს შეიძლება კარგი ბრენდი გადამიღებს, სუდი ბრენდი გადამიღებს, ყოველთვის ყველა ჩემი გადაღება არის ნაბიჯი წარმატებისკენ. ამიტომ არაფერზე უარს არ ვიძახი და ვცდილობ, რომ ყველგან ვიყო ნებისმიერ დროს, ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერ ქვეყანაში.
რა კარგი რჩევა. ეს პრინციპში ყველა სფეროში საინტერესოა, ხო? მოძრაობა, ხო? ხო, მოძრაობა არ გაჩერდე, იყო მეგობრული, არ იწუწუნო ყველა სფეროში. ხო, მაგრამ მან მნიშვნელობა რა ხოა, კარგი ვიღაი ღირჩევ, ხო, ვინ გადაგიღოს, ვინ არის ხა. ყველავისაც თქვენი გადაღება მოუნდება, ხო არ დათანხმდება ეგეთ ყოველდღიურს. ამას ააგენტო ალბათ. ნუ აქ ბრენდებზეა საუბარი, ხო? რა თქმა უნდა, ამას ააგენტო არეგულირებს. ხო, მე რო ვთხოვო რომ მე გადაგიღებ, ხო, შეიძლება უარი მითხრას. ბრენდებზეა. აქ ბრენდებზეა საუბარი, ბრენდებზე. ააგენტო ფილტრავს ხო? მე ჩემთვის მაგრამ ფილტრავს ეგარტა. არსებობს ესეთი ფოტოგრაფი, რომელსაც არ გადაუიღიხართ და ძალიან გინდათ რომ გადაგიოთ. აი მის ფოტო ობიექტივში მოხვედრა არის თქვენი ოცნება. სტივენ მეიზელის რა თქმა უნდა. უნდა დაგყოლო. და თაკო, მოდი გამოარჩიე, აბა ეს ერთ-ერთი შენი განსაკუთრებული ჩვენება, რომელს გაიხსენებ, შენ ძალიან ბევრი დიზაინერის ჩვენებაზე გამოხვედი და ნუ ყოველთვის ერთი და იგივეს მომხოლე ყველგან, რომ პირველი იყო ჩემი ჩვენება, პირველი ჩვენება იყო ვერსაჩეს ჩვენება. და ეგ არის ჩემთვის ყველაზე გამორჩეული, რადგან მხოლოდ ეძებდნენ ორ ახალ სახეს. დანარჩენები იყვნენ სუ ტოპ მოდელები, ამბერვალეტა და ძალიან კიდე ნაომი ესწრებოდა, ჯოან სმოლსი და კიდე ძალიან ბევრი ტოპ მოდელი. და როდესაც ეს კასტინგი ტარდებოდა, სადღაც 400-მდე მოდელი იღებდა მონაწილეობას, აი საშინელი რიგები და და დიდ სტრესთანაც არის, არა? დიდ სტრესი იყო, თან პირველი, ესე ვთქვათ, პირველი ჩემი მოდის კვირეულზე მონაწილეობა იყო მაშინ და ნუ პროსტა მივედი, რომ ანუ არც ქონდა იმედი, რომ აი აუცილებლად ამერჩევით, რომ დავინახე რამ ხელარი იგი იყო და რამდენი წელი ხავი მაშინ? მაშინ ვიყავი 16. 16. სხვათაშორის ამ და საინტერესო თემებზე ძალიან კარგი ინტერვიუ გვაქვს ჟურნალ ნარგისის ნომერში და თაკოსთან. დიახ, ბევრი კულუარული მომენტია. მართალი ხარ, დათა, გარდა ულამაზესი ფოტოებისა, გვაქვს ძალიან საინტერესო ინტერვიუ თაკოსთან და აი ამ დეტალებზე ზუსტად საუბრობს ჩვენს ნომერში. დათა, დიჯიტალ პლატფორმასაც მინდა ორი სიტყვით შევეხო, ვიცი რომ უკვე გეგმავთ და პირველი გამოცდილება გვაქვს დიჯიტალ ქავერი, ან დიჯიტალ ყდაგადა. კი, პირველი პრეცედენტი იყო საქართველოში მოდის ჟურნალებისა, როცა ჩვენ არ გვინდოდა კონკრეტული აქტუალური სიახლე გამოგვჩენოდა იმის ფონზე, რომ პრინც ხო დიდი დრო სჭირდება თვითონ პროდაქშენს და გავაკეთეთ დიჯიტალ გარეკანი. გადავიღეთ ქრიმსი, საერთაშორისო ცნობილი ქართველი არტისტი, დიდი წარმატებებით და შემდეგ ჩვენ გარეკნის გმირს არ დავაანონსებთ, იმიტომ რომ ეს იქნება დიდი სიურპრიზი თქვენთვის და თქვენი მაყურებლისთვის და გამოიწევს ძალიან დიდ ფურორს. სხვათაშორის მეც ვიტყვი ერთ რამეს დავამატებ, რომ ბოლო დროს იძახდნენ, რომ აი პრინტის დრო, თაკო შენს და მეთახმები ხო, რომ იძახიან, რომ აი პრინტის დრო მორჩა, ყველაფერი გადადის დიჯიტალზე და მე და ჩემმა გუნდმა შევინარჩუნეთ ჟურნალი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის როგორც აი წიგნი, კარგი წიგნი, რომელიც რჩება სამახსოვროდ, რომელსაც გადაფურცლავ, შეხები იმას, რა თქმა უნდა, თავისი პლუსი აქვს, მაგრამ ჟურნალი ხო და აი მოვახერხეთ და ეს შევინარჩუნეთ და არითან ხო გადაფურცლისთან არ დაგავიწეს რამდენი გწერს ინბოქსში რომ ფოტოს როგი გზავნის თაროები როა გადატვირთული ჩვენი ჟურნალები. ძალიან დიდი მადლობა. ძველი ჟურნალების თვალიელება ძალიან მიყვარს. მადლობა გიგდით. თაკო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.